მაური იყო დღეს ბათუმის საკრებულო სხდომაზე. ფრაქციების წევრები ერთმანეთს თამარის დასახლებაში მცხოვრები მოსახლეობის მოთხოვნის გამო დაუპირისპირდნენ. უმცირესობა უკიაშენებული სოციალური სახლების გადაცემას ბარაკის ტიპის დასახლებაში მცხოვრებთათვის ითხოვდა. მთავრობის შეცვლის შემდეგ პრეზიდენტისა და ნაციონალური მოძრაობის ჯინაზე ახალმა მთავრობამ გადაწყვიტა, რომ იქ მაცხოვრებელ ადამიანებს ბინები აღარ მისცეს. მიმდინარე წლის ბიუჯეტში, როგორც ბათუმის საკრებულოს ბიუჯეტს ჰქონდა ორი სოციალური სახელმწიფოება, ასევე ჰქონდა აჭარის მთავრობას და სოციალური სახელმწიფოებისთვის თანხები გამოყოფილი. და მთავარი თემა სწორედ ეს იყო, რომ ბარაკებისაგან განთავისუფლებულ ადგილას უნდა დაგვეწყო ჩვენ სოციალური სახელმწიფოება, რომელსაც მიიღებდნენ როგორც ეკომიგრანტები, ისე ბათუმში სხვადასხვა უბანში ბარაკებში მაცხოვრებლები ადამიანები. უმცირესობის მოთხოვნა საკრებულოს თავმჯდომარემ რჩევით უპასუხა. ირაკლი ჩავლეიშვილმა გიორგი კირთაძეს მოუწოდა ბარაკის ტიპის სახლებში მცხოვრები ოჯახების ფართებით დაკმაყოფილებისათვის პრეზიდენტისთვის მიემართა, რათა სააკაშვილის თანხა პრეზიდენტის ფონდიდან გაეცა. ირაკლი ჩავლეიშვილის განცხადებით სოციალური სახლები ეკომიგრანტებს ეკუთვნით. თანხა თავისი სარეზერვო ფონდიდან და 3-4 მილიონი სავსებით ეყოფა იმისათვის, რომ ჩვენ გამოძებდოთ მიწა და ამ ადამიანებს აუშენოთ სახლი. ამ ადამიანებს აუცილებლად ჭირდება სახლი, ამას გიდასტურებ. საკითხის განხილვას თამარის დასახლებაში მცხოვრებლებიც ესწრებოდნენ. მათი გაღიზიანება საკრებულოს უმრავლესობის წარმომადგენლების პოზიციამ გამოიწვია. ისინი კატეგორიულად ითხოვდნენ სოციალურ სახლებში ფართების დამტკიცებას. და სოციალურად დაუცველი ვარო იმზადეთა. მე 25 წელია იქ ვცხოვრობ. წელი თავსები ვიკრებ. არ შემიძლია. არ შეუმოწმებიან საცხოვრებ, მაინც და მაინც ურემი უნდა გადატრიალდეს, უნდა დაინახო რომ მე დავიღუპე და მაშინ უნდა თქვა რომ შეგეკუთვნო და არ შეიძლება ნორმალურად მოვიდეს და შემამოწმოთ საცხოვრებ. ეს არის ოცნება, კარგი წინა ხელისუფლებამ დააშავა რაღაცა, მაგრამ ეს ოცნება არის, დაჯდნენ სკამებს და ვეღარ ცნობენ გაჭირვებულ ხალხს. საკრებულოს სხდომაზე ფრაქცია მაჟორიტარის ინიციატივით ინტერფრაქცია შეიქმნა. მისი წევრები საკრებულოში შესულ იმ განცხადებებს შეისწავლიან, რომელიც ფართით უზრუნველყოფის მსურველმა 2000-მა მოქალაქემ შეიტანა.